დაუბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში, გადაცემის დასასრულში მოგთავაზებთ ძალიან ხალისიან ჯგუფს, The Means, რომელიც ჩვენთან არის სტუდიაში და მისი პროდიუსერი მირიან კულულაშვილი, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის, რომელმაც მოგვიტანა ახალი ამბები. ხო. და რა არის ეს ახალი ამბები? მივესალმები შუადღის მაყურებლებს, ძალიან გვიხარია კიდევ ერთხელ ვარ თქვენთან სტუმრად. კი. ახალი ამბები მართლაც დახუნძული ვართ ახალი ამბები პირველ რიგში ხვალიდან კონცერტზე ვიტყვი. ხვალ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტური თვალთვალობის ასე ვთქვათ ორგანიზებით არის ძალიან კარგი კონცერტი ჯგუფის The Means-ის ანუ ჩვენი კონცერტი დაიწყება 6 საათზე დასწრება თავისუფალია ყველა სტუდენტებს ყველა ჩვენი სტუდენტებს ჩვენ ჯგუფის შემოგვიშვით ჩვენც რა აღარ ვართ სტუდენტები მოგზანდით გელით ამ კონცერტთან კიდევ ძალიან ერთი და ძალიან კარგი სიახლეა ერთი ის რომ ჩვენი კლიპის პრეზენტაცია მოხდება ამ კონცერტზე ეს კლიპი არის ძალიან ორიგინალური. მოგიყევი ამ კლიპის შესახებ. ეს არის პირველი კლიპი The Means-ისთვის. აა ეს არის ჩვენი პირველი კლიპი არ არის, მაგრამ ახალ სიმღერაზე გადაგებული კლიპია, მეოთხე კლიპი. სულ ცინცხალი. ცინცხალი. მეოთხე კლიპია ეს ჩვენი. ჩვენ დარჩენი სამი კლიპი შეგიძლიათ იხილოთ YouTube-ზე, ჩვენ გვერდზე. და აი სამ ვიხილავდეთ პრეზენტაციას, მაგრამ და ჩვენ მაყურებელს საშუალება აქვს იხილოს კადრები. კი, კადრები. ჩვენი მეგობარი ლევან ჩანაიშვილი იგივე დუდუ რომელიც ჩვენი ყველა კლიპის რეჟისორია ამ კლიპის ორიგინალურობა პირველ რიგში იმ გამოიხატება რომ მთლიანი სიუჟეტი კლიპი შედგება ფეხებისგან ა მეტი აფერი არ ჩანს? ანუ ფეხები გადმოცემული ისტორია. ტომი და ჯერის გამახსენდა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ლუკ მოდესის მოგოგოებს გადაუხადო და ლუკ მოდესს, იმიტომ რომ კარგი ფეხები ჩანს. ძალიან კარგი ფეხები. კარგი ფეხები მოგაწონეს. ძალიან აი გულიცხმება აი, ეგ უკვე შეგიძლიათ თავად ბოლომდე სრულად ნახოთ კლიპი ხვალ პრეზენტაცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 6 საათზე. მე ახსენე რომ ახალი სიმღერაა, ხო? კი, ახალი სიმღერა. ორიგინალური და ცოტათი უფრო განსხვავებული და ცოტათი უფრო ასე ვთქვათ მასიური სიმღერა, ჩვენ ვფიქრობთ რომ ძალიან ბევრს მენელს მოეწონება და უკვე ხვალიდან ზეგინან შეიძლება YouTube-ზეც ნახოთ ჩვენ გვერდზე და შეაფასო. კიდევ ერთი ძალიან კარგი სიახლე ის არის კონცერტთან დაკავშირებით, რომ ჩვენთან ერთად გამოდის სპეციალური მოწვევით ჯგუფი Jedbird. დათოლომიძეს ალბათ ყველა იცნობთ და ძალიან ეს ასე ვთქვათ საინტერესო და გემრიელი საღამო გველოდება ხვალ ყველა სკეპატიჟები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ხვალი ველ დღეს ამ კლიპს თქვენთან მოსული სტუმრები, კონცერტზე მოსული სტუმრები ნახავენ, მანამდე ჩვენს მაყურებელს აქვს საშუალება და დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამისთვის, რომ რაც ნაწილი დარჩა ეხა გასასვლელი პირდაპირ ნახოს ჩვენი ეთერის მეშვეობით პირველად. ექსპრემიერა გამოდის. პირველად გამოდის, რომ რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით კლიპის პრემიერა GDS-ზე ეთერში გავა. შედგა კიდევ ერთი სიახლე ის არის გუფის შესახებ რომ ჩვენ უკვე დავასრულებთ ცოტახანში ალბომზე მუშაობას
სრულ ვერსიას ხვალ ნახავს მაყურებელი ძალიან ცოტა დრო გრჩება და მე მინდა ჩვენმა ტელემაყურებელმა მოისმინოს ასევე ცოცხალი შესრულებით სიმღერა თუმცა ალბომი რა რომ არის ძალიან მაგარი კლიპი გილოსად ბიჭებოთ თქვენს და სიმღერა არის გაჰიტებისთვის გამზადებული აი რაღაცა მოძალიან მალე ერთ მოსმინეს და ხვალ შეგიძლიათ უფასოდ მობრძანდეთ დაესროთ კონცერტს და იხილოთ კლიპი ალბომზე საუბრობთ მუშაობთ ერთი წელი ალბომზე გეტყვით ორი სიტყვით რომ ალბომზე მუშაობას დავასრულებთ ბრავო რეკორდში და იქით წლიდან უკვე ჩვენი პირველი ალბომიც გამოვა. მაქსიახლებსაც ალბომის პრეზენტაცია სწორედ ჩვენ სტუდიაში შედგება. ჩვენი ერი შეპირდება. კარგი, მაშინ ახლა ჩვენ ბიჭებს ჩვენ სტუმრებს თქვათ რომ შეგვესრულონ სიმღერა გემშვიდობებით ხვალამდე 12 საათზე რა თქმა უნდა ყვა პირდაპირ ეთერში ვართ და დიდი მადლობა სტუმრებს. მადლობა. გისმენთ ბიჭებო. Trying to count this fucking murk dispossess I'm your nest in a loose world There is no success All this regresses Trembling near AQS No matter how it flow You won't break until this day You were drifting and smile there You fire friend Go get a song You feel the bliss Go get a song Go get a song You feel the bliss Go get a song Go get a song You feel the bliss Go get a song You are trying to not count this fucking man Dispossess on your nest in this world There is no success All this progress success regresses From when you're vacuous No matter how it flows You won't break until they fail You were drifting